ნატოს გენერალური მდივნის განცხადებას თბილისში ეხმაურებიან ქართული ოცნების წევრი ირაკლი სესიაშვილი ამბობს, რომ საქართველოს ნატოში 2014 წელს გაწევრიანების მოლოდინი არ ქონია, რადგან ქვეყანას ჯერ კიდევ ბევრი საშინაო დავალება აქვს შესასრულებელი. ნაციონალური მოძრაობის წევრი დეპუტატი დავით არჩიაშვილი კი მიიჩნევს, რომ ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით ბევრი პრობლემა არსებობს, მათ შორის ტექნიკური, თუმცა უმთავრეს პრობლემად დეპუტატი პრემიერის ბუნდოვან, მისი თქმით, ბუნდოვან განცხადებებს ასახელებს. რასმუსენმა რუსულ მედიასთან აღნიშნა, რომ საქართველო 2014 წელს ნატოს წევრი არ გახდება. მისივე თქმით, საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ დაადასტურა ნატოში გაწევრიანების მისწრაფება, მაგრამ მომავალ წელს ეს ნამდვილად არ მოხდება და ჯერჯერობით ნატო საქართველოსთან საქართველო ნატოს საბჭოს ფარგლებში ითანამშრომლებს.